მოგესალმებით, მე ვარ თამარ მარკოლიძე. მე დაბაზარში ძალიან დიდი ხანი არ არის, რაც ვმუშაობ, თითქმის ერთი წელი იქნება. ზოგადად ეს დაწესებულება და ეს ადგილი ემსახურება ტურისტების მომსახურებას. მაგრამ შემოდიან ქართველებიც. ძირითადად ეს ადგილი არის ტურისტებისთვის მეტად მიმზიდველი, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ძველი ნივთები, განსაკუთრებით სამუზეუმო ექსპონატებიც გვაქვს, რომელიც არის სადღაც მე-18, მე-19, მე-20 საუკუნის ნივთები, რომლებიც არ იყიდება და მუზეუმის დანიშნულებაც აქვს ზოგადად ამ ადგილს. ასევე გვაქვს ისეთი პროდუქცია მაგალითად, რომელიც საქართველოში, აი ყველა პროდუქცია რაც გვაქვს, ზოგადად საქართველოში მზადდება და შეკვეთით რო თქვა გამომზადებინებთ და დასათვალიერებლად მოდიან, იმიტომ რომ ზოგადად მიმზიდველი ადგილია, ისეთი აი ძველი ტრადიციული ადგილია და აქედან გამომდინარე ბევრი ტურისტი შემოდის. აი ერთი ტურისტი როდესაც შემოდის, იმ შემდეგ შეიძლება მე სხვას უთხრას ის შემდეგ და გადაეცემა ერთმანეთს და უფრო მეტი ხო, ვრცელდება და უფრო მეტი შემოდის. და მიმზიდველი რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ, მეტად მიმზიდველი და ლამაზი ადგილია. აქედან გამომდინარე, უფრო აი ხა ეს ბოლო პერიოდი უფრო ხშირად შემოდიან ტურისტები და უფრო მეტი ხალხია.